Lebes gamolo beshidam kudre bolit tradicia sakutar daba debis dres prima balerina klaus cena ze shekhteba. Rustavelis teatrshi misuli makure blistvis Nino Ananiashvili itsekobs romelsats Belarusis didi teatris solisti Igor Artamonovi gauzas partnerobas. Tbilisi sabaleto dasi avgust anis festivalidan dres dilit dabrunda. Randomime saatiani shesvenebis shemdeg Nino Ananiashvili klaus sarepetitsioshi ukve savarjisho kostyumit da imchantit movida romlis shiktavsi bevri tselia aritsvleba da balerinistvis erti shekhebit sheuperebels gaps. Baletis მოცეკვავის შრომა დიდია, რეჟიმი დაუნდობელი. Სცენა არტისტის ასაკს ანგარიშს სარუწევს. Წლებს თავად მოცეკვავეც არეპუება. ნინო ანანიაშვილი თავის რამდენიმე ცნობილ სპექტაკლს ისე დაემშვიდობა, ცუდ ფორმაში მყოფი მაყურებელს არასოდეს უნახავს. Საბაბის მიცემა არც ამჯერად უნდა. Балетში უკვე ესეთი ხუმრობა გვაქვს, რომ როდესაც გვედიდი ძლოვანება გაქვს და კიდეც ეგვა პირიქით უნდა თქვა, რომ ხალხი სხვანაირად შოკში ჩააგდო. ხვალინდელი დაბადების დღის პირველი საჩუქარი ნინო ანანიაშვილმა დღესწორედ რეპეტიციაზე მიიღო. Ბევრი წლის განმავლობაში დამკვიდრებული ტრადიციის მიხედვით ამ დღის აღნიშვნას ამჯერადაც სცენაზე რუსთაველის თეატრში აპირებს. Ყველა სახსოვარ შორის, რომელიც იუბილეზე და ყველა დანარჩენ 19 მარტს მიუღია, გამორჩეულად მეუღლის საჩუქარი ახსოვს. Ჩემ დაბადების დღეზე მან მაჩუქა ბალანჩინის მოცარტიანას პარტიის შესრულების ნებართვა. Რომელზედაც მე ვოცნებობდი. Ეს მართლა რაღაცა ჩემ ცხოვრებაში ისტორიული ფაქტი იყო. Ბედნიერი ვარ, რომ მე ვიყავ პირველი ადამიანი, ვინც შემოვიტანა თეატრში ბალანჩინის ბალეტი. Ახლა მოცარტიანა თბილისის საბალეტო დასის რეპერტუარშია, ისევე როგორც კილიანის ბალეტები, რომელთაგან პეტით მორც ისინი ხვალინდელ კონცერტზე შეასრულებენ. ამ არტისტების საერთაშორისო წარმატება ერთ-ერთი მიზეზია, რომლის გამოც ნინო ანანიაშვილს კვლავ ტონუსში ყოფნა უწევს. პროდიუსერებისთვის მისი სახელი დარბაზების გავსების გარანტიაა. Და ამიტომ აი ეს წლები მე მართალი გითხრათ, ალბათ ესეც შინაგანად მამუშავებს, ისე რომ ვიყო ფორმაში. ხვალინდელ კონცერტზე პრიმა ბალერინას პარტნიორობას ბელარუსის დიდი თეატრის სოლისტი იგორ არტამონოვი გაუწევს. მათი შესრულებით რუსთაველის თეატრის მაყურებელი შოპენიანასა და მარგარიტა და არმანის იხილავს. ნინო ანანიაშვილმა ზუსტად იცის ხვალ როგორ აპლოდისმენტებს და რამდენ მილოცვას მიიღებს. არ იცის მხოლოდ ის იქნება თუ არა საჩუქრებს შორის ყველაზე სამუკვარი. ერთად გადაწყდა და გაკეთდა, რომ აი გვექნება ახალი ქორეოგრაფიული სასწავლებელი. Ახალ ქორეოგრაფიულ სასწავლებლამდე ძველი საბალეტო ხუმრობა მაყურებლის სათანადო შოკირებისთვის. რუსთაველის დიდ სცენაზე ხვალ 51 წლის პრიმა იცეკვებს.